Орд дробаби да сакартвело хелмнеби сасахлеши гамофена гаихсна гаимерта амаве сахцодебис каталогис презентациац. Акон шегзлият нахот британელი дипломатისა და საქართველოში გაერთიანებული სამეფოს უმაღლესი წარმომადგენლის სერ ოლივერ უორდ დროპის უნიკალური და აქამდე უცნობი საარქივო მასალები, რომელიც მუზეუმის ხელმძღვანელობამ ბრიტანეთის სხვადასხვა ქალაქიდან ჩამოიტანა. Ხელნაწერი მარჯორი უორდროპის ვეფხისტყაოსანი, რომელიც მან თარგმნა ინგლისურად, მისი პირველი სტროფები და ჩვენ გადმოგვცა ოქსფორდის ბიბლიოთეკამ. ინგლისურად ვეფხისტყაოსნის თარგმნას მარჯორი უორდროპმა თითქმის მთელი სიცოცხლე შეალია. მისი და ოლივერ უორდროპის ხელნაწერების საარქივო უნიკალური მასალები დღეს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში გამოიფინა. ექსპოზიციაში მუზეუმის ადმინისტრაციის მიერ ლონდონიდან, ოქსფორდიდან და სევენოუკიდან ჩამოტანილი უნიკალური მასალები შედის. ჩვენ გვინდოდა ამ გამოფენით მადლიერება გამოგვეხატა უორდროპების გვარისადმი, იმიტომ რომ თუ საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა, თუ საქართველო აღიარებულია დღევანდელ საზღვრებში, ამისი დიდი დამსახურება არის სწორედ ოლივერ უორდროპისა, რომელიც გახდათ ინგლისის მთავრობის საგანგებო წარმომადგენელი ამიერკავკასიაში, კერძოდ საქართველოში, და მან ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ერთა ლიგას ეცნო საქართველოს დამოუკიდებლობა. ბრიტანელ დიპლომატს, მწერალს, მთარგმნელ საზოგადო მოღვაწეს ოლივერ უორდროპსა და მისტეს მარჯორი უორდროპს ევროპის ქვეყნებში საქართველოს ისტორიისა და კულტურის პოპულარიზაციაში დიდი წვლილი მიუძღვით. მათ ქართული ენა დამოუკიდებლად შეისწავლეს და ინგლისურად სიბრძნეს იცრუისა ქართული ხალხური ზღაპრები ძეგლისდება. ვეფხისტყაოსანი და სხვა ქართული პროზაული ნაწარმოებები თარგმნეს. ესერილი მარჯორი უორდროპმა ილია ჭავჭავაძეს 1894 წელს გამოუგზავნა. მარჯორი უორდროპი ილიას განდეგილის ინგლისურად თარგმნის ნებართვას თხოვდა. ილია ჭავჭავაძე მწერილი გაზეთ ივერიაში გამოაქვეყნა, როგორც ქართული პროზაული სტილის საუკეთესო ნიმუში. ოლივერ უორდროპი დამოუკიდებელი საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის დროს დიდი ქომაგი იყო ქართული პოლიტიკის ევროპაში და ყველანაირად მნიშვნელოვანი იქნებოდა ალბათ, რომ ჩვენ ეს გამოფენა აგვენიშნა და მათი ღვაწლი აგვენიშნა საქართველოში. ეს გამოფენა მნიშვნელოვანია კიდევ უფრო იმიტომ, რომ ჩამოვიდა უნიკალური მასალა თავად ლონდონიდან, ქართული ფერნაწერები, რომელიც ბრიტანეთში იყო დაცული, ასე რომ ეს მუზეუმი, რომელსაც თავმა შეგიძლია უკვე დავარდეთ ხელოვნების სასახლეს, ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს. კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ხელოვნების მუზეუმმა კატალოგიც გამოსცა, რომელშიც მარჯორი და ოლივერ უორდროპების უნიკალური ფოტო და დოკუმენტური მასალაა დაცული. საზოგადოებას შესაძლებლობა მიეცემა ნახოს უორდროპების ურთიერთობა ქართულ საზოგადოებასთან. ერთის მხრივ ყველასათვის კარგად ცნობილი მარჯორი უორდროპის თარგმანი და მისი მუშაობის პროცესი ვეფხისტყაოსანზე და მეორეს მხრივ ოლივერ უორდროპის ურთიერთობა ქართულ საზოგადოებასთან. უნიკალური ჩანაწერები, მიწერ-მოწერა ილია ჭავჭავაძესთან, აკაკი წერეთელთან. გამოფენასა და კატალოგის პრეზენტაციას დღეს ბევრი დამთვალიერებელი სტუმრობდა, მათ შორის საქართველოში ბრიტანეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩიც ალექსანდრა ჰოლჰოლმა, გაერთიანებული სამეფოს მაშინდელი უმაღლესი წარმომადგენლის ხვატლზე ისაუბრა. ეს არის უდიდესი ნაკვალევი და დიდი სიყვარულით დატოვებული მემკვიდრეობა, რომელმაც არ შეიძლება იმოქმედოს ჩვენზე, საქართველოში ბრიტანეთის შემდეგ ელჩაძე, ასე რომ ჩვენ დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდებით ამ დანატოვარს. ჩვენი ურთიერთობისათვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ და ამის თანაგამოფენების საერთო ურთიერთობისათვის ძალიან კარგია, რომ ახალგაზრდობამ დაიგოს ვინც რაც აძლევდა საქართველოს თავისი აქ ყოფნით. წინა ინფორმაცია გვაქვს ძალიან დღეს პრომეტის შევიწყებს საინტერესოა. უორდროპების ძალისხმევით ევროპაში ყველაზე მდიდარი ქართველოლოგიური ბიბლიოთეკა შეიქმნა. მათ ეკუთვნით საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის თაობაზე პეტიციის შედგენის ინიციატივა, რომელიც მეფის ნაცვალს გაექცეოდა. გამოფენა უორდროპები და საქართველო ოლივერ უორდროპის დაბადებიდან 150 წლის იუბილეს მიეძღვნა.